გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ შემთხვევაში ბრალდებულმა პირმა დაამზადა და გაასაღა ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურა, რომლის თანახმად მან ერთ-ერთ კომპანიას 498,000 ლარის ღირებულების საკონსულტაციო მომსახურება გაუწია. ხოლო მეორე შემთხვევაში ბრალდებულმა პირებმა საქონლის რეალური მიწოდების გარეშე გაწერეს ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურა, შესაბამისი სასაქონლო ზედნადებით, 151,810 ლარის ღირებულების საქონლის ფიქტიურ მიწოდებაზე. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 210 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, რაც ითვალისწინებს სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით.